მაგალ მწვერვალებს ცეცხლოვანი მზე კიდება იქ თოლში გამტყდარ მზის წითელ სხივებს უცხერი ახლა მარტოობით და მეკვირვება თუ როგორ უძლებს ჩემი გული ამ მაღალ ხილუებს მე შეიძლება ბნელ ღამეში მომცელოს ტყვიამ გადამიაროს უიღბლობის მწველმა ხანძარმა მაგრამ იცოდეთ სიხარული დაღუპვას ჰქვია თუ კი ოდესმე მაღალ მთების ნახვა დაგცალდა ქრისტეს თვალებო დაიტიეთ ეს გრძნობა სრულად თაც ქრისტე არის უღრმეს ფიქრთა თეთრი მოძღვარი უკვე სხივები მწვერვალებთან სჩანან წარსულად იმათი ხილვით როგორა ვარ კიდევ ცოცხალი მაღალ მწვერვალებს ცეცხლოვანი ზე კიდება